გაფეთქებები მოსკოვსა და ანექსირებულ ყირიმში. უპილოტო საფრენი აპარატებით მორიგის შეტევის სამიზნე ამჯერადაც ყირიმში საბრძოლო მასალების საწყობი გახდა. ვრცელდება ცნობები, რომ ჯანკოის რაიონში შეჩერებულია სარკინიგზო მიმოსვლა. 5 კილომეტრის რადიუსში საჭირო გახდა ევაკუაცია. ბოლო პერიოდში ეს უკვე მესამე შემთხვევაა. შედეგად ოკუპანტების მომარაგების გზები მძიმე მდგომარეობაშია. მანამდე გამთენიისას ორი საფრენი აპარატი მოხვდა დედაქალაქის ცენტრში მდებარე ბიზნეს ცენტრის შენობას. ფრაგმენტები აღმოაჩინეს მოსკოვში რუსეთის თავდაცვის სამინისტროს შენობასთანაც. თამარ ჭავჭავაძე შემოგვიერთება ბოლო ცნობებით პირდაპირ ეთერში. დიახტევნო, რუსეთის თავდაცვის სამინისტრო უკრაინაში ერეღებულ ძალებს ყირიმზე იერიშის მცდელობაში ადანაშაულებს. ოფიციალურ განცხადებაში ნათქვამია, რომ ღამის განმავლობაში ნახევარკუნძულის მიმართულებით 17 დრონი გაუშვეს და უმეტესობა გაანადგურეს. საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლის თქმით კი ერთ-ერთი ჯანკოესთან საწყობს დაეცა და ხანძარი გაჩნდა. უსაფრთხოების მიზნით ახლოს მდებარე დასახლებებიდან 5 კილომეტრის რადიუსში მოსახლეობის ევაკუაცია გამოცხადდა. დროებით შეჩერდა მატარებლების მიმოსვლა სიმფეროპოლსა და ჯანკოეს შორის. ყირიმის გარდა აფეთქებების ხმა ასევე გამთენიისას მოსკოვშიც ისმოდა. ერთი უპილოტო საფრენი აპარატი დედაქალაქის ცენტრში მრავალსართულიან შენობას დაეჯახა. დრონის ფრაგმენტები იპოვეს რუსეთის თავდაცვის სამინისტროს შენობასთანაც. დაზიანებულია შენობის სახურავები, ჩაიმსხვრა მინებიც. არც ყირიმში და არც მოსკოვში მომხდარი ინციდენტების შედეგად არავინ დაშავდა. მოსახლეობა აცხადებს, რომ გრევა ისეთი ძლიერი არ აღმოჩნდა, როგორც მათთვის აფეთქების ხმა იყო. ძლიერი აფეთქება იყო და შემდეგ სიჩუმე. სხვა არაფერი დამინახავს, მიუხედავად იმისა, რომ ფანჯრები ღია იყო. დაახლოებით 4-ის ნახევარი იქნებოდა. წესით რაღაც ხმა უნდა გაგვეგო, მაგრამ ვერ გავიგეთ. მეძინა და აფეთქების ხმამ გამამაღვიძა, ყველაფერი ირყეოდა, მეგონა მთელი შენობა ჩამოინგრეოდა. ფანჯრიდან რომ გავეხედა, უცნაურად მომეჩვენა, ზიანი მცირე იყო. აფეთქების ხმა ისეთი ძლიერი იყო, წესით მთელი შენობა უნდა დაენგრია. აფეთქებების ხმა წუხელ ისევ ისმოდა ოდესის ოლქში. ოკუპანტებმა დუნაის საპორტო ინფრასტრუქტურაზე მოიერიშე დრონებით მიიტანეს იერიში. დაშავდა პორტის 6 თანამშრომელი, დაზიანდა მარცვლეულის ანგარი და ტერმინალები, რომლებსაც სხვადასხვა სახის ტვირთის შესანახად იყენებდნენ. სამხედროების ინფორმაციით, საჰაერო თავდაცვის სისტემამ 3 დრონი გაანადგურა. საჰაერო განგაშის სირენა დაახლოებით 3 საათზე მეტხანს იყო ჩართული. რაც შეეხება უნიკალური ეკლესიის დაბომბვას, ოდესის მერმა ვიდეო მიმართა რუსულ ენაზე გავრცელა. თქვენ ხართ არსებები მორალისა და ღირებულებების გარეშე, ასე მიმართა მან ოკუპანტებს. რამდენიმე სიტყვა რუსულად, სპეციალურად რუსებისთვის. რომ იცოდეთ, როგორ სძულხართ ოდესას, თქვენ ებრძვით პატარა ბავშვებს, მართლმადიდებლურ ეკლესიებს, თქვენი რაკეტების სასაფლაოებსაც ანადგურებს. ოდესელებს თქვენ ძალიან ცუდად გვიცნობთ, თქვენ ვერ გაგვტეხთ, მხოლოდ უფრო გაგვაბრაზებთ. ჩვენი დამცველები სიძლიერე გამრავლებული უბრალო ხალხის ტკივილსა და ბრაზზე, თქვენი სასჯელი გახდება. რუსული იერიშების ფონზე უკრაინა შეტევით ოპერაციას წარმატებით ახორციელებს. ქვეყნის თავდაცვის მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ გასულ კვირას არმიამ ოკუპანტებისგან 18 კვადრატული კილომეტრის ტერიტორია გაათავისუფლა, აქედან 7 კვადრატული კილომეტრი ბახმუტის მიმართულებით. უკრაინელების შეტევით ოპერაციაზე ილაპარაკა ენტონი ბლინკენმა CNN-თან ინტერვიუში. სახელმწიფო მდივნის განცხადებით, პუტინის მიზანი იყო უკრაინის რუკიდან წაშლა და მისი სუვერენიტეტის განადგურება, მაგრამ მისი ეს გეგმა დიდი ხნის წინ ჩაიშალა. Now Ukraine is in a battle to get. ახლა უკრაინა იბრძვის იმ მიწის დასაბრუნებლად, რომელიც რუსეთმა წაართვა. მათ უკვე დაიბრუნეს 50%-ზე მეტი. ახლა ისინი ძალიან მძიმე ბრძოლაში არიან უფრო მეტი მიწის დაბრუნებისთვის. ეს ჯერ კიდევ კონტრშეტევის შედარებით ადრეული დღეებია. ბრძოლა მძიმეა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ აღჭურვილობას, მხარდაჭერას, გავლელ წვრთნებს, უფრო მეტად კი იმას, რომ რუსებისგან განსხვავებით, უკრაინელები თავიანთი მიწისთვის, მომავლისთვის იბრძვიან, ამ ყველაფერს გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება. მაგრამ ეს არ მოხდება მომდევნო ერთიან ორი კვირის განმავლობაში. ვფიქრობთ, ამას რამდენიმე თვეში ვნახავთ. ერთ-ერთი წარმატებული შეტევითი ოპერაციის ამსახველი ვიდეო მასალა ტელეგრამის არხზე გამოაქვეყნა გენერალმა სირსკიმ. უკრაინის შეერეღებული ძალების სახმელეთო ჯარის სარდალი აცხადებს, რომ მასალაში ნაჩვენებია, როგორ ანადგურებენ ბახმუტის მიმართულებით რუსი ოკუპანტების მოიერიშე ჯგუფებს. მადლობა, თამარ ჭავჭავაძეს უსმენდით პირდაპირ ეთერში.